მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს არის ჩვენი ტრენინგის დღე. ტრადიციულად პარასკევობით ვატარებთ ხოლმე ტრენინგს. დღევანდელი შეხვედრა, უბრალოდ დღევანდელი ტრენინგი და აი ეს დუპლიკაციის ტრენინგი მარტივი ნაბიჯები წარმატებისაკენ, ასე ქვია ჩვენს კომპანიის მიერ რეკომენდირებულ ტრენინგებს, არის განკუთვნილი პარტნიორებისათვის. იმიტომ რომ თავიდან როდესაც ადამიანი გადაწყვეტილებას ღებულობს, ჯერ ის არ არის ორიენტირებული მუშაობაზე, არ ფიქრობს თქვათ შემოსავლებზე, აქ რომ შემოდის, პირველი მისი გადაწყვეტილება არის ინვესტიციების აქციო პაკეტებში. აი, როდესაც ის ამ გადაწყვეტილებას ღებულობს და შემდეგ უკვე აკეთებს ინვესტირებას, მხოლოდ შემდეგ ხდება ხოლმე მასთან გასაუბრება, უნდა თუ არა მას რეფერალური პროგრამა, უნდა თუ არა მას რომ სხვასაც გაუწიოს რეკომენდაცია. თუმცა არის ასეთი არაჩვეულებრივი მიდგომა ჩვენს პროექტში, ყველას მოსწონს, რა თქმა უნდა, უკვე ინვესტორს, უკვე გადაწყვეტილება, ვისაც აქვს მიღებული, მას მოსწონს ჩვენი პროექტი, მან იმიტომ შეიძინა სააქციო პაკეტები, რომ ასეს მოეწონა, მან დაინახა მომავალი, მას ჰქონდა ხედვა ხვალინდელი დღის, რა და როგორ უნდა გაკეთდეს, მან იწამა და იცის და მხარდაჭერა გაუკეთა პროექტს, რომ განვითარებას ხელი შეუწყოს და სწორედ აქედან გამომდინარე, მხოლოდ მერე აქვთ ხოლმე სურვილი, რომ სხვასაც გაუზიარონ თავიანთი გადაწყვეტილება. ან ეგრევე მიდიან და თავის სანაცვლებო ტრასე უბნებიან, რომ გააკეთეს ინვესტიციები, არის ასეთი კატეგორია, ან არის აბსოლუტურად საწინააღმდეგო, გააკეთებენ ინვესტიციას, მაგრამ არ უნდათ რომ ეს ვინმეს გაუმხილონ. საიდუმლოდ ინახავენ ასე ვთქვათ თავის გადაწყვეტილებას. ამიტომ გამომდინარე იქიდან, ჩვენ რამდენადაც არ ვიცით ეს ადამიანები რა გადაწყვეტილებას მიიღებენ შემდგომ ინვესტირების შემდეგ, რა გზას აირჩევენ, იქნებიან თავისთვის ინკოგნიტო და არავის ეტყვიან ამის შესახებ, თუ პირიქით ენდომებათ, რომ ყველას გააგებინონ, თუ სწორად მიხვდა ასე ვთქვათ ჩვენი ინვესტორი, ჩვენი პარტნიორი, ჩვენი კლიენტი, თუ სწორად მიხვდება რა პრინციპია ამ კრაუდ ინვესტინგის კომპანიას და ზოგადად ანატოლი უნიცკის და გავაგებინოთ, რაც შეიძლება მეტ ადამიანს. თუ გვინდა რომ სწრაფად გაკეთდეს, თუ გვინდა რომ მთელს მსოფლიოში დროულად აშენდეს და თუ გვინდა რომ ზოგადად ყველაფერი მოხდეს სწრაფად. გასაგებია რომ ეს არის ინოვაციური ახალი პროექტი, ეს ყველაფერი გასაგებია, მაგრამ მან გაიარა უკვე თავისი გზა, ყველანაირი გზა გაიარა. ზოგადად 40 წელის შემდეგ, როდესაც კომპანიამ დაიწყო ამ აქციებზე მუშაობა, უკვე 5 წელი გავიდა და მე-6 წელი დაიწყო, ფაქტიურად ყველა ეტაპი გავლილია ამ პროექტს და ერთადერთი რაც დარჩა, ეს ის არის, რომ სწრაფ განვითარებას შეუწყოთ ხელი იმ ადამიანებმა, ვინც გადაწყვეტილება მივიღეთ ინვესტიციებისა, ვინც გადაწყვეტილება მივიღეთ, რომ ჩვენ ჩვენი შვილების მომავლისათვის და ჩვენთვის გვეყიდა სააქციო პაკეტები, რამაც ჩვენ მოგება უნდა მოგვიტანოს. თუ ჩვენ გვინდა რომ ამ ყველაფერმა მოგება მალე მოგვიტანოს და შედეგამდე მალე მივიდეთ, ესე იგი ჩვენ ხელშეწყობა უნდა გავაკეთოთ პროექტის, ხო? ასე რომ თუ აი ამ შეგნებით, ამ მიდგომით თითოეული ინვესტორი დაიწყებს ქმედებებს, რაღაცა ქმედებებს, ხო, რეკომენდაციებს, ამ პიარს, ამ ჩვენი სააქციო პაკეტების, ზოგადად ამ პროექტს გააცნობს თავის მინიმუმ საახლობოსა სანაცნობოს, ხო? ეს უკვე ნიშნავს, რომ ეს ადამიანები ისედაც და ასედაც არიან ჩართული პროცესში. ცით რა თქვენ გჭირდება დუპლიკაციის ტრენინგი, რომ მან ეს ნაბიჯები გადადგას, ზოგი იმდენად კარგად ადგას ამ ნაბიჯებს და იმდენად კარგად აკეთებს რეკომენდაციებს და იმდენად თავისთავად ხდება ხოლმე ინვესტიციების მოზიდვა ზოგიერთი ინვესტორისაგან, რომ ესე იგი გამოდის, რომ არც არის აუცილებელი სპეციალური ტრენინგი ჩაუტარო. მაგრამ ასე ხომ არ არის ყველა, შეიძლება ესენი იყვნენ ერთეულები, ვისაც ეს გამოსდით, გამიგეთ. ამიტომ კომპანიას აქ რეკომენდაცია ტრენინგებთან დაკავშირებით, არის რაღაც ნაბიჯები, არის რაღაც უნარები, არის რაღაც ქმედებები, რომელიც შეიძლება გააკეთოს ადამიანმა და ამ ქმედებების შემდეგ, სანამ აიღებს დივიდენდებს, სანამ მოვა ეს 15 ეტაპის დახურვა და სანამ მოვა ეს ეტაპი, ხო, ასე ვთქვათ, ამ პროექტის განვითარება, მიზნობრივი პროექტების აშენება და ასე შემდეგ, სხვა სხვა ქვეყნებში მშენებლობები სანამ დაიწყება, მანამდე შეუძლია, რომ მათ მოგება ნახონ. ეს არის სწორედ ის მოგება, რომელსაც კომპანია თავის ასე ვთქვათ, საინვესტიციო კომპანიას გაივარ community საშუალებას აძლევს თვითონ ინვესტორს
კონდეს გამომუშავება, თუ იგი სერიოზულ ნაბიჯებს გადადგას და მხარდაჭერას გაუკეთებს პროექტს სწრაფი განვითარებისათვის. ამ ყველა ქვეყანაში სწრაფად წავიდეს ეს პროცესები. და ეს არის სწორედ ეს რეფერალური პროგრამა, რომელიც ჩვენ გვაქვს მარკეტინგულ სისტემაში, არის ანაზღაურებადი და თითოეული ნაბიჯი, რასაც ადამიანი აკეთებს, ანაზღაურებას უხდის კომპანია. ეს არის ძალიან საინტერესო პროექტი, მეგობრებო, და ამიტომ დღეს ჩვენ სწორედ იმ ნაბიჯებზე ვილაპარაკებთ, რა ნაბიჯებით საჭიროა, რომ თუ არ ვიცით ვისწავლოთ, მარტივად გავაკეთოთ, არ გავართულოთ და ისე გავაკეთოთ, რომ დავაინტერესოთ ბევრი ადამიანი. ჩვენი ქმედებები უნდა იყოს იმდენად ეთიკური, ლამაზი, მომხიბვლელი, პროფესიონალური, ხო? რომ ადამიანებს მოეწონოთ ჩვენი მუშაობის პროცესი და ამ მუშაობაში უფრო მეტი ჩაერთობა. თუ ჩვენ დავიწყებთ შეცდომების დაშვებას, არა ეთიკურ ქცევებს, არასწორად მიწოდებას ინფორმაციის, გამახვილებას, ყურადღებას ისეთ საკითხებზე, რომელიც არ არის მიზანშეწონილი, ასე ვთქვათ, ხო? და ასე ვთქვათ, იმიჯ დავკარგავთ საკუთარი თავის და კომპანიისაც დავკარგავთ იმიჯს, რა თქმა უნდა, საზოგადოება, რომელიც შემოდის როგორც ინვესტორი და არასოდეს მას არ მოუნდება, რომ სხვასაც რეკომენდაცია გაუწიოს ამ სააქციო პაკეტებზე, რომ შეიძინონ, ხო? და უფრო სწრაფად და სწრაფად გადავიდეთ მე-15 ეტაპისაკენ. ამიტომ, აი სწორედ ამიტომ ვატარებთ ამ ტრენინგებს, რომ არის რაღაცა დეტალები, რომელიც ადამიანებმა არ იციან და კარგი იქნება, რომ ახლა შემოსულ პარტნიორებს მოვასმენინოთ ხოლმე ეს ვებინარები, რომ მათ დაინახონ, რეალურად დაინახონ ჩვენ როგორ პროფესიონალურად, ლამაზად, ეთიკურად უდგებით ჩვენს მუშაობას ამ საკითხებს და როგორ ვაკეთებთ აი ამ საკითხზე კონკრეტულ Skyward Community რა ნაბიჯებს დგავს და რა შედეგებს იღებს, რომ მხარდაჭერა გაუკეთოს Skyway-ის პროექტს მისი სწრაფი განვითარებისათვის. ასე რომ, ასე მეგობრებო, მოდით ახლა გადავიდეთ პრაქტიკულ მუშაობაზე, კონკრეტულ საკითხებზე, რომელსაც კომპანია გვეუბნება, რომ ეს აუცილებელია იცოდეს ადამიანმა, თუ კი ის აკეთებს რეკომენდაციას და თუ კი მას ხელს, თუ კი ის საპარტნიორო პროგრამაზე ხელს მოაწერს და უნდა რომ გახდეს ჩვენი არა უბრალოდ კლიენტი და ინვესტორი, არამედ გახდეს ჩვენი პარტნიორი, რომელიც ჩვენთან ერთად აი ამ პარტნიორულ პროგრამაზე იმუშავებს, ხო? ეხლა პირველ რიგში რასაც აკეთებს დაინტერესებული ადამიანი, ეს არის მისი რეგისტრაცია. ძალიან კარგი იქნება, თუ კი ჩვენ ოფიციალურ მულს, რომელსაც ქვია რეფერალური მული, ხო? რეფერალურ პროგრამაში არის ეს. ინდივიდუალური მულია ყველა პიროვნებას. თავისი პლატფორმიდან იღებს აი ამ მულს და აგზავნის თავის მეგობართან. Ну, ახლობელთან ისაც უგზავნის, დაინტერესებული პირი უკვე იწყებს რეგისტრაციას. ძალიან კარგი იქნება, რომ ეს რეგისტრაცია დამოუკიდებლად გაიაროს ახალმა ადამიანმა. თუ რაიმე კითხვები აქვს, მოგმართოთ თქვენ, არ გააკეთოთ თქვენ მის მაგივრად რაიმე სამუშაო, იმიტომ რომ შემდეგ ეს ართულებს სიტუაციას იმ კუთხით, რომ მერე და მერე, როდესაც ადამიანები ემატებიან სისტემას და ორგანიზაცია იზრდება, უფრო გაგირთულდებათ ამ კუთხით მუშაობა. თუ კი თქვენ ყოველ ახალ ადამიანს პირველად ნაბიჯებსაც დამოუკიდებლად გადაადგმევინებთ, ეს იმას ნიშნავს, რომ იგივე გააკეთებს ეს ადამიანი თავის მოყვანილ ახალ პარტნიორთან. თავის მოზიდული ინვესტიციას როგორ დაარეგისტრირებს, როგორ გააფორმებს, როგორ შეარჩევინებს პაკეტს, თქვათ, ინვესტორს, როგორ გააკეთებინებს აი ამ რეგისტრაციას, როგორ აუხსნის რეგისტრაცია, როგორ უნდა გააკეთოს. ეს არის პირველი ნაბიჯები, რომელსაც თუ ჩვენ თავზე ავიღებთ ყოველთვის, ახა პირველივე ახალ ადამიანს არ გავაკეთებინებთ ამას და მოუკიდებლად, ესე გამოდის, რომ დუპლიკაცია იმისი კი არ წავა, რომ იმან კიდევ ახალი მოიყვანოს და თქვენ სისტემას ადამიანი მოემატოს და ეს გავრცელდეს დუპლიკაციის სახით და უფრო გამარტივდეს თქვენთან მუშაობა, ხო? არამედ პირიქით გამოვა ის, რომ ყველაფერს ჩვენ თავზე ვიღებთ, შემდეგ მისი მოყვანილ ადამიანსაც ჩვენ ვაფორმებთ, შემდეგ ის კიდე თავის მოყვანას კიდე ჩვენ ვაფორმებთ და ასე შეიძლება ათასობით ადამიანი ყავდეთ სისტემაში, თუნდაც 10 ყავდეთ და ამ 10 ადამიანის რეგისტრაციას თუ ჩვენ თავზე ვიღებთ და ამას არ ვასწავლით ჩვენ ახალ პარტნიორს, დუპლიკაციაც წავა ზუსტად ასეთი. გამიგეთ? და გამოვა ის, რომ 10 გვეყოლება და 10-ის რეგისტრაცია, 10-ის ყოველთვიური განმადება ჩვენ უნდა ვიხადოთ, იმიტომ რომ ამას არის ის და თავის დროზე არის სწავლა და ასე შემდეგ. მოკლედ, ჩემი რეკომენდაცია პირველი, რითიც ადამიანი საერთოდ იწყებს პარტნიორულ ურთიერთობას, თუნდაც კლიენტურ ურთიერთობას, უბრალოდ არის ინვესტორი. აქციები იყიდა და მორჩა. აქ არ არის მუშაობაზე ლაპარაკი, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ არანაირ მუშაობას
ამოქმედებაზე ლაპარაკი არ არის, იმ ადამიანმა თავისი გადაწყვეტილება უნდა განახორციელოს იმით, რომ მიიღებს თქვენს მულს, ასე ვთქვათ, რომელიმე სოციალურ ქსელში ან ელექტრონულ ფოსტაზე, უფრო კარგია, რომ ასე გააკეთო, ელექტრონულ ფოსტაზე გაგზავნოთ და იწყებს რეგისტრაციას თვითონ. შემდეგ რეგისტრაციის შემდეგ იწყებს გადარეცხვას თვითონ. თქვენ უხსნით, როგორ უნდა შეიყვანოს თანხა პლატფორმაზე. ხო, როგორ უნდა შეიყვანოს, დადოს ბარათზე თანხა, როგორ შეიყვანოს პლატფორმაზე, როგორ შეიყვანოს პლატფორმიდან, მე როგორ აირჩიოს პაკეტი, როგორ გადარეცხოს ეს თანხა და ასე შემდეგ. შემდეგ საბანკო ოპერაციებს ასწავლით, ესე იგი რეგისტრაცია პირველი, შემდეგ საბანკო ოპერაცია, როგორ უნდა შეიყვანოს თანხა, შემდეგ გაარჩევინებს პაკეტს და ის ამ პაკეტს იყიდის. შემდეგ როგორ უნდა გადაიხადოს ხოლმე განმადებები, ამასაც აუხსნით. ეს დაახლოებით 5-7 დღის განმავლობაში უნდა მოხდეს რეგისტრაციას და გადარიცხვას, იმიტომ რომ შემდეგ უკვე ვერიფიკაციის გარეშე ის ვერ გადარიცხავს თავის თანხას, სანამ არ გააკეთებს ვერიფიკაციას და აი შემდეგ ეტაპზე უნდა ასწავლოთ მას აუცილებლად ვერიფიკაციის ყველა დოკუმენტის შეყვანა. თუ არაფერი არ იცის, ვიწყებთ ელემენტარული სამუშაოდან, ელემენტარული დეტალებიდან ვიწყებთ მის ახსნას და სწავლებას. მერწმუნეთ, გირჩევნიათ იმ ერთადერთ ადამიანს, რომელიც არის თქვენი პარტნიორი ახალი, ხო? ყველაფერი დეტალებში აუხსნათ, ვიდრე თქვენ აკეთოთ მის მაგალითად ეს საქმე. ყველაფერი აბსოლუტურად დეტალებში აუხსნათ და დახარჯოთ უფრო მეტი დრო, უფრო მეტი დრო დახარჯოთ გირჩევნიათ, ვიდრე რომ თქვენ აიღოთ თქვენ თავზე იმის გამო, რომ მალე მოათავოთ აი ეს პროცესი რეგისტრაციის, ვერიფიკაციის, გადარიცხვის და ასე შემდეგ. ან აკეთებთ მალე, რომ მას მიეხმაროთ და არ გაურთულდეს მას ეს პროცესები და აუცილებლად უნდა გამოვყოთ დრო, შეხვედრა დაუნიშნოთ, დაუცებად აუხსნათ, არ აქვს მნიშვნელობა, ეხლა მე ვლაპარაკობ იმაზე, უნდა მას პარტნიორობა თუ არ უნდა, აქ არის ლაპარაკი არამუშაობაზე, არამედ იმ ელემენტარულ წესებზე და იმ ელემენტარულ პროცედურაზე, რომელიც მან თავისი სააქციო პაკეტის შეძენისათვის, თავისი მოგებისათვის, თავისი მომავლისათვის, თავის გადაწყვეტილებისათვის უნდა ისწავლოს. და ამიტომ გთხოვთ, მე გთხოვთ და რა თქმა უნდა რეკომენდაციას გაძლევთ იმაში, რომ აუცილებლად თუ პირველ რიგში, პირველ დღეებში, პირველ დღეს არ გინდათ რომ მას კონდეს შეფერხება და ან ეჩქარება და ასე შემდეგ, არისო რაღაცა თქვა დამოკიდებულება ესეთი, რომ სტრაფად გინდათ ეს გააკეთოთ, ეს ერთი, გააკეთეთ სტრაფად, მაგრამ აუცილებლად ამის მერე ინიშნება დრო და შეხვედრა, რომელზე შეხვედრაზეც თქვენ ყველა დეტალში არკვევთ ამ ადამიანს, ყველა დეტალში. და აი ამის მერე უკვე იყავით დარწმუნებული, რომ ის თავის განმადებებს თვითონ გადაიხდის, რეკომენდაციას, რომელსაც გაუწერს თავის მეგობარს, ახლობელ თუ ისას მოუწერს, თვითონ აიღებს თავის თავზე მის რეგისტრაციას, მის გაფორმებას და ასე შემდეგ. და იცით რა არის, როცა ადამიანი თვითონ შედის პროცესში, როცა თვითონ აკეთებს რეგისტრაციას, თუ თვითონ ირჩევს პაკეტს და აი ამ პროცედურებს ყველაფერს თვითონ გადის თავის საკუთარ პლატფორმაზე, სადაც ხედავს, რომ მას თავისი სახელი და გვარი აწერია, მისი მონაცემები აწერია, შედის იქ დოკუმენტებს აჭერს ხელს, შედის ხელშეკრულებას უყურებს, ხელშეკრულებასაც თვითონ კითხულობს, იქ არის დადასტურება, რომ ხელშეკრულებას გაეცანი, იქ არის იმიჯის რეგლამენტი, ამ იმიჯის რეგლამენტს თვითონ გაეცნობა. ისეთ იქ იმდენი რამე არის პლატფორმაზე, რომ აუცილებელიც კი არის, რომ ადამიანი თვითონ შედიოდეს იქ, დამოკიდებლად აკეთებდეს ამას, იმიტომ რომ მას უყვარდება ის ნაბიჯები, რასაც თვითონ აკეთებს. ის ხო მან თვითონ გააკეთა დამოუკიდებლად. როდესაც ადამიანს ყველაფერს გამზადებულს უკეთებს, სულ რომ 10000 და 100000 გადარიცხოს, შენ თუ ამას უ გამზადებულს უკეთებ, მას სულ ექნება რაღაცა საეჭო კითხვები, რაღაც შედავებები და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, იმიტომ რომ ის თვითონ ამ პროცესებში არ არის. ამიტომ ჩემი რჩევა იქნება, მეგობრებო, რომ აი ეს პირველი ნაბიჯები, რაზედაც საფუძვლად ვილაპარაკეთ, გათვალისწინებული კონდეთ, გაითვალისწინეთ ყველაფერი და თუ ჩვენ ეს არა გვაქვს გაკეთებული, ჩემ თავსაც ვეუბნები და თქვენს გეუბნები, თუ ჩვენ ეს არა გვაქვს გაკეთებული ახლებთან, დღესვე ხვალმე დავიწყოთ ამაზე ზრუნვა. თუ გინდათ რომ თქვენმა ორგანიზაციამ გაიზარდოს, გახდეს სისტემა, რომელიც თქვენ სტაბილურად მოგიტანთ, შემოსავალთ და თქვენ ეს გაინტერესებთ, ხო, რამდენადაც ხართ უკვე რეფერალურ პროგრამა აირჩიე და პარტნიორ პროგრამას ხელი მოაწერეთ, გირჩევნიათ, რომ აქედან დაიწყოთ. აი აქ იწყება ადამიანის, უყვარდება ის გზა და ის გადაწყვეტილება, რომელიც მან თვითონ მიიღო. უკაცრავად. ეს არის პირველი ნაბიჯი, რითიც უნდა დაიწყოთ.
შემდეგ ამ ახსნა გამარტებებში, როდესაც შედიხართ, აი წარმოიდგინეთ, ადამიანი არ მოვიდა იმში, რომ იმუშაოს, მას აქვს თავისი ბიზნესი, თავისი ცხოვრება, მაგრამ მან ინვესტიციები გააკეთა Skyworth Community-ის მეშვეობით, აი ამ Skyways კომპანიის აქციო პაკეტები იყიდა, სწამს კიდეც შეიძლება 10 წლის მერე წელოვდებოდეს დივიდენდებს და არა თქვა ნახევარწელიწადში, ძალიან კარგი დამოკიდებულებით იყოს, მაგრამ უბრალოდ არ უნდოდეს მუშაობის გადაწყვეტილება არ ქონდეს მიღებული. აი იმ პროცესში როდესაც ჩვენ მას უხსნით, როგორ უნდა შევიდეს პლატფორმაზე, სად უნდა დააჭიროს ხელი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, როდესაც ჩვენ ამას ყველაფერს უხსნით, იმ მენიუში არის სწორედ ეს რეფერალური პროგრამები და თქვენ პარალელურად შეგიძლიათ აქვე პატარა მოტივაციებიც გაუკეთოთ ადამიანს, რომ ამ პლატფორმას აქ ამის ძალიან კარგი სისტემა, რომელიც საშუალებას მისცემს თითოეულ ადამიანს, რომ გამომუშავებაზე ციფიქროს. და თუ ადამიანი ამაზე არც კი დაფიქრებულა, შეიძლება პლატფორმაზე წააწყოს რეფერალურ პროგრამას, პლატფორმაზე წააწყოს მარკეტინგულ სისტემას, შევიდეს ნახოს დამოუკიდებლად, იმიტომ რომ ეს ყოიქ შედის. თქვენს გარეშე დამოუკიდებლად შედის. თქვენ კი არა ტანთ ძალას, რომ იქნა თუ არა იმუშავე და თანხა გამოუშავე რეფერალურ პროგრამაზე, კი არ კარნახობ და კი არ აძლევ ზედმეტ მოტივაციას, არამედ ის თვითონ აგნებს ამას. და როცა ადამიანი თვითონ ეძებს, თვითონ აგნებს, თვითონ პოულობს, თვითონ კითხულობს, თვითონ ერკვევა, ამ ადამიანს ბევრად უფრო მალე უნდება პროცესში ჩართვა და მუშაობაში ჩართვა, ვიდრე თქვენ რო კარნახობთ ამას ყველაფერს. თქვენ რო კარნახობთ, ვიდრე თქვენ რო კარნახობთ. გამიგეთ, აი ძალიან ბევრი არის ფსიქოლოგიური მომენტი დაკავშირებული კონკრეტულად პლატფორმაზე გაფორმების, რეგისტრაციის და ვერიფიკაციის მომენტებთან. ყველაფერი, აი აბსოლუტურად ყველაფერი ადამიანის გადაწყვეტილებაში იღებს დიდ მონაწილეობას და ერთ-ერთი დიდი როლი და მონაწილეობა აქვს სწორედ პლატფორმასთან შეხებას. და მე მინდა რომ გირჩიოთ, რომ ყველა ახალ პარტნიორს მიეცით საშუალება თვითონ ქონდეს შეხება თავის სამუშაო პლატფორმასთან. მე მგონი გასაგები ამას აღარ გავიმეორებ, ხო? მოდით გადავიდეთ შემდეგ საკითხებზე. რა არის ის პირველი ნაბიჯები, რომელმაც ინვესტორმა, როდესაც მას უნდა რომ რეკომენდაცია გაუწიოს, თქვათ, ვინმეს, რა არის მაგალითად სიტყვა რეკომენდაცია, რა არის მაგალითად სიტყვა დაპატიჟება, ხო, იცით, ხანდახარ რო ადამიანს უხსნი, იცი რა, მოდი ახლა და შენ აი ამ თემაზე დაპატიჟე შენი ახლობელი. დაპატიჟე, უთხარი, მოიწვიე, მოიზიდე, მოიყვანე, ხალხი მომიყვანე და რაღაცას. აი ეს მიმართები შეიძლება გამაღაზიანებელი იყოს ადამიანისთვის. არსებობს აბსოლუტურად სხვა ფორმა აი ამ მექანიზმის, რასაც ვთქვი, მაგალითად დაპატიჟება, პირველი ნაბიჯი დაპატიჟება. იცით რა, როდესაც ადამიანს ელაპარაკები შენს გადაწყვეტილებაზე, იმაზე, რაც შენ მოგეწონა, რაც შენ გადაწყვეტა, შენ რომ ინვესტიცია გავეთე, შენ რომ შემოხვედი ამ კომპანიაში, შენ რომ უხსნი ეკოლოგიის შესახებ შენს მეგობარს, ახლობელს, ნაცნობს, ხო? შენ რომ უხსნი შენი შულების მომავალში რა შეიძლება იყოს და რომ თურმე ეს ახალი ინოვაციური ტექნოლოგიები რომ ინერგება, რომ კეთდება, რომ შენდება, რომ მიმდინარეობს ამ წარმოებების გაფართოება, საშტატო ერთეულების გაფართოება და რომ მიდის პროცესი ახალი სისტემის შექმნისა. სატრანსპორტო ინდუსტრიაში ახალი სისტემის შექმნის პროცესები მიდის და შენ უბრალოდ ამას, უბრალოდ კი არა, ძალიან სერიოზულადაც ყვები შენ სამაცნობო წრეში, რომ იცით, რომ აი ეს ყველაფერი არსებობს, ახალი სპეციალობები არსებობს, აგერ ბავშვები, აბიტურიენტები აბარებენ, ხო? ხვალზე შეიძლება ეს უკვე გამოჩნდეს იმ აქტიურ ფაკულტეტებს შორის, სადაც მაგათაც სანჟირო ფაკულტეტებია და არც ერთ სანჟირო ფაკულტეტ შეიძლება არ ქონდეს ისეთი კონკურენცია, როგორც მაგათაც გაუწიოს კონკურენცია სატრანსპორტო ახალმა სისტემამ, აი ამ სიმებიანი ტრანსპორტის სისტემას ქონდეს. და ეს ძალიან ახლოს არის, ძალიან ახლოს, რომ ეს როგორც სპეციალობას დაემატოს. ხო, წარმოიდგინეთ თქვენ, რომ სატრანსპორტო ინდუსტრიაში ახალი სფერო იქნება, ეს არის ის ჩვენს ქვეყანაში, ვილაპარაკოთ მხოლოდ საქართველოზე, ჯერ სოფლიოზე ლაპარაკეთ, ჯერ არ არის, ხო, ჩვენზე ვისაუბროთ. არის ის ალბათ 95%-მაც კი, ნამდვილად ალბათ არც იცის, ზოგადად საზოგადოებაზე ლაპარაკობ, თორე იმ ორგანოებმა, ვისაც ეს ეხება, იციან, რომ ეს არსებობს და არა მარტო მათ, ბევრმა იცის, მაგრამ ზოგადად ვამბობ, ხომ არის ის და თქვენ აი ამ სიახლის შესახებ თქვენ სამეგობროსთან ლაპარაკობთ. თქვენ იცით ამ დროს რას აკეთებთ? თქვენ ამ დროს აკეთებთ სწორედ დაპატიჟებას. უბრალოდ პირდაპირ მოსაწვევს არ აძლევთ და სადმე არ ეპატიჟები და პირდაპირ ბიზნეს არ ასე ვთქვათ, ლანგარზე დადებულ ბიზნეს არ სთავაზობთ.
არ თავაზობ პირდაპირ მოდი და აქციები იყიდიდან ინვესტიციები ჩადე, მაგრამ შენ ასაძლევა ახალ ინფორმაციას, რომელიც ძალიან ბევრისგან შეიძლება ვერც კი მოისმინოს მის სახლობაში. თქვენ ხართ პირველი ადამიანი მის ცხოვრებაში, რომელიც ამ სიახლეების შესახებ ლაპარაკობს. არც ტელევიზიისგან ესმის, არც ინტერნეტით იცის, არაფერი არც ის, და თქვენ ხართ პირველი ადამიანი, ვინც ამ შესახებ ესაუბრებით. და ძალიან საინტერესო მოსაუბრეც ხართ, იმიტომ რომ თქვენ ლაპარაკობთ ისეთ თემაზე, რომელიც მას არ მოუსმენია. ხდებით რამდენად საინტერესო პიროვნება ხართ მისთვის? თქვენ ამ მომენტში აკეთებ დაბადებას გვერდიდან, ასე ვთქვათ, ხო? მას აგებინებთ, რომ ეს არსებობს და თქვენ გაქვთ შეხება ამ სისტემასთან. და თქვენ თამაშობთ დიდ როლს. ამით თქვენ საკუთარი თავის პრომოუშენს აკეთებთ, ამით თქვენ საკუთარ იმიჯსაც იმაღლებთ, მის თვალში ძალიან იზრდებით, რომ თქვენ ერკვევით ასეთ თემებში და დღეს საქართველოში განაბევრი არის ასეთი ინოვაციური პროექტები, რომელიც თაც შეიძლება ადამიანს დაინტერესოს დღეს. ბევრია ძალიან, არ არის ამბილოთ არ არის ბევრი, ხო? ამიტომ ძალიან საყურადღებოა ეს მომენტი, თუკი თქვენ ამ თემაზე საუბრობთ, ადამიანისთვის ხდებით საინტერესო. საინტერესო ხდები და აი ასეთი, ასე ვთქვათ, ურთიერთობით თქვენ მას დაპატიჟებას უკეთებთ. თქვენ მას უკეთებთ დაპატიჟებას. და იცით რომ ხანახარ როგორ ხდება ხოლმე, არ დაგჭირდებათ რომ ვთქვათ, მოდი იცი რა, მე და შენ შევხვდე და ამაზე კიდე დაწვრილებით ვილაპარაკოთ. შეიძლება იქვე შედგეს შეხვედრა, ძალიან მოკლე, და შეიძლება თვითონ გთხოვოთ, მოდით რა ამ თემაზე იქნებ შევხვდეთ და დაგელაპარაკოთ. მე ეს დამაინტერესდა. დამაინტერესა თქვენმა საუბარმა. ხშირად ხდება ასე. მაგრამ ეს ხდება იცით როდის, როდესაც თქვენ გულწრფელად მოგწონთ ეს პროექტი და გულწრფელად აგებინებთ, გინდათ როგორც გინდათ გამიკეთ, თითქოს თელ სამყაროს გინდათ გააგებინოთ, რომ თქვენ ამ პროექტში ხართ, ასეთ უნიკალურ საქმეს ემსახურებით. ეკოლოგიის გაუმჯობესება, ჩვენი შვილების მომავალს, ხვალინდელ დღეს, ახალ ტექნოლოგიებს, ახალ ცხოვრებას, ბედნიერ მომავალს და ნუ მოკლედ ასე შემდეგ. აი ესეთი ზღაპრო სამყაროში შეკავთ ადამიანი და აი ეს ყველაფერი ხარ აზრიდან მე ვილაპარაკე. ეს მოიცავს, მეგობრებო, დაპატიჟების თემას, დაპატიჟების თემას მოიცავს. там где мазида დაპატიჟება გამოგვივიდა. ამ დაპატიჟებაში და ამ საუბარში შეიძლება წარმოიდგინოთ არა ერთი და ორი ადამიანი, არამედ 100, 200, 1000. ჩვენ ცხოვრების მანძილზე ძალიან ბევრ ადამიანს ვიცნობთ. არ დაგვითვლია, მაგრამ ვიცნობთ. და თუ გინდათ რომ დათვალოთ რამდენს იცნობთ, აიღეთ რეული და გააკეთეთ იქ სია, ვის იცნობთ თქვენ. ყველა ჩაწერეთ ვისაც იცნობთ და რომ არ აგერიო და დაგერიოთ, არის ესეთი მეთოდიკა, მაგალითად დავიწყოთ ჩვენი ბავშვობიდან, მერე სკოლის ასაკიდან, მერე მეზობლებიდან, მერე ნათესავებიდან. ხო, ეს თელი ჩამონათვალი მე მაქვს აქ მაგალითად სლაიდის სახით და შემიძლია რომ მე თქვენ ეს გაჩვენოთ კიდევაც. მოკეთ ეს არის პირველი ნაბიჯი, რომელსაც ქვია დაბადებება. და სიტყვა დაბადებაში იგულისხმება ბევრი რამ. გააჩნია ჩვენ როგორ მოიქცევით და როგორ დაბადებების რა მეთოდებს ავირჩევთ, მეგობრებო, ხო? ხო, ეხლა მეორე. ადამიანს, როდესაც ჩვენ ამას ყველაფერს უყვებით და უკვე გრძნობთ, რომ მისგან წამოვიდას. ესე ვთქვით. ან აი ეს შემთხვევით კი რეუბნებთ რა ხან დაგაინტერესებს, ამაში შენ მასალას მოგცემ. ის მასალა შენ ბევრ ამას აგიხსნის. ამ მასალას რომ მოუსმენ და უყურებ, აი მე მე და თქვენ შეგვიძლია რომ შევხვდეთ. გამიგეთ? აი ეს არის მეორე ნაბიჯი, როდესაც ადამიანს უკვე პრეზენტაციისკენ უბიძგებ. ვიღაცა მოვა ისევ თქვენთან შეხვედრაზე და იქ შედგება პრეზენტაცია და ვიღაცას მასალა დაჭირდება. ძალიან ჭკვიანურია, როდესაც ადამიანი მასალაში არის გარკვეული, ვიდეო მასალას ვაძლევთ ხოლმე ჩვენ, ის კარგად ამაში ერკვევა და შემდეგი შეხვედრა არის ბევრად ნაყოფიერი, რომ აი შემდეგი ზარი განვახორციელოთ, უკვე ამისთვის გვექნება მიზეზი, როდესაც მასალას ვაძლევ და ვიდეოს უგზავნით და ასე ვთქვათ, გვექნება მიზეზი, რომ მას დაურეკოთ, შევხვდეთ კიდე ერთი შეხვედრა შედგეს, იმიტომ რომ არ არსებობს, მეგობრებო, ერთი შეხვედრით გაკეთებული საქმე. არც ერთ საქმიან ურთიერთობაში, არც ერთ სერიოზულ ბიზნეს წრეებში და არსად არ ხდება ერთჯერადი შეხვედრით გადაწყვეტილებების მიღება.
თუნდაც ადამიანი ყველანაირად იყოს მზად, იმისათვის რომ მან კიდევ ერთხელ გაიაზროს თავის ნაბიჯი და აქ არ ელაპარაკი ინვესტიციებზე, აუცილებელია მას რამდენჯერმე შეხვდეთ. ეიფორიაში და რაღაც სპონტანურად ესეთ გადაწყვეტილებების მიღება, რომც იყოს ესეთი ადამიანი თქვენს წინ, მაინც არ არის საჭირო. თუმცა აქ არის ერთი მაგრამ არის. შეიძლება უცებ სპონტანურად აი ამ ემოციის ნიადაგზე ადამიანმა უცებ გადაწყვიტოს, რომ მე ეს მინდა და მომწონს და მოდით და გავაკეთოთ და ასე შემდეგ. იცით, აი ეს პროცედურა, რასაც მე დასაწყისში აგიხსენეთ, რეგისტრაციის პროცედურა, მისი პასპორტის მონაცემები, მისი გაფორმება, მისი ბულის გაგზავნა, სანამის შევა, სანამის გაფორმება, სანამის ყველა ფერსი სწავლის მენიუში, ესეც ხო დროს მოიცავს. ამ დროის განმავლობაში ის მაინც ასწრებს და ახერხებს, რომ რაღაცა მიზანი ქონდეს ის, რომ რამდენად სწორ გადაწყვეტილებას ღებულობს, დაფიქრდეს. გამიგეთ? ასე რომ ეს ყველაფერი თითქოს ამ საქმეს თან ახლავს. რომც იყოს ასე სპონტანურად შემოსული ახალი ადამიანი, მაინც ახერხებს თვითონ პლატფორმა და სიტუაცია, რომ ის კიდევ სერიოზულად დააფიქროს ამ საკითხებზე, მეგობრებო. გამიგეთ? თვითონ დააფიქროს აი ამ საკითხებზე. ასე რომ ყველაფერი დევს ამ პლატფორმაში, მართალი რომ გითხრათ, ყველა დეტალია გათვალისწინებული პარტნიორებისათვის. ხო? ყველა დეტალი. ასე რომ ასე. ეხლა ესე იგი, პირველი ნაბიჯი გავიარეთ, როდესაც ჩვენ ვესაუბრებით ადამიანს და შეგვიძლია დაპატიჟება აი ასეთი სახითაც გავიაროთ. მეორე ის არის, რომ ჩვენ მას მასალას მივცემთ ან პრეზენტაციაზე შეხვედრას ოფიციალურად ჩავატარებთ. მე არის ის, რომ მიზეზი გვექნება მასალების შემდეგ, რომ მას კიდევ ერთხელ შევხვდეთ და მისი აზრი მოვისმინოთ. და მეოთხე ნაბიჯი არის, მეგობრებო, ყველაზე აუცილებელი ნაბიჯი, რომ ის ადამიანი ჩავხდოთ ისეთ პროცესებში, რომ მას ჰქონდეს ხარდაჭერა, თუ გადაწყვეტილებას მიიღებს ძალიან კარგი და ჩვენ მიდიდათ პლატფორმის შექმნისკენ, და თუ იმ ტუჩი გადაწყვეტილებას არ ღებულობს და კიდევ ჭირდება მას დრო, ესე იგი მას ჭირდება ისეთი ხარდაჭერა, რომ პერიოდულად, არა ყოველ დღე და არა წელიწადში ერთხელ, უნდა განსაზღვრო დრო იმის და მიხედვით ადამიანს რა დამოკიდებულება აქვს და რა პასუხს გვაძლევს ყველაფერი ამის შემდეგ, რომ გაუკეთოთ ხარდაჭერა, რომ გადაწყვეტილებამდე მივიყვანოთ. აი სულ ეს არის მაგალითად პირველი ჩვენი ასე ვთქვათ ნაბიჯი იმისკენ, თუ რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ ადამიანთან, როდესაც ახალი მოსული ვარ კომპანიაში და ძალიან ლამაზად, მარტივად, მოხერხებულად და ძალიან ეთიკურად ყოველგვარი ნორმების დაცვით შეგვიძლია ადამიანთან ასე თანამშრომლობა დავიწყოთ. გამიგეთ? ჩვენ აუცილებლად უნდა განსხვავდებოდეთ ყველა დანარჩენი კომპანიებისაგან, რომელიც დღეს საქართველოში მუშაობს და ბაზარზეა, რომელიც რა თქმა უნდა ყველას თავისი კარგი პროდუქტი აქვს და ყველას, ასე ვთქვათ, გამარჯვებას უსურვებს ჩვენს ბაზარზე, მაგრამ რაც არ უნდა იყოს, მე მაინც ვიტყვი, რომ ჩვენ აბსოლუტურად განსხვავდებით მიდგომით, მუშაობით და რაც მთავარია პროდუქტით, რომელიც ჩვენ გვაქვს. ეს არის ჩვენი ტრანსპორტის აქციები, ახალი ტექნოლოგიების სიმებიანი ტრანსპორტის აქციები, რომლის, ასე ვთქვათ, ალტერნატივა კი არა, მსგავსიც კი არაფერი არ არის, არამედ საქართველოს ბაზარზე, არამედ მსოფლიო ბაზარზეც კი. მსგავსიც კი შეთავაზებები არ არის მსოფლიო ბაზარზე, მეგობრებო. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც ჩვენ ფლობთ ისეთ პროდუქტს, რომლის შესახება ძალიან ბევრმა არის ის ერთი პლუსი აქვს, რომ არ იციან და ჩვენგან ესმით და ეს ძალიან კარგია ჩვენ იმიჯსაც გვქმნის და ინტერესდებიან ჩვენგან, მაგრამ მეორე არის, რახან არავინ არ იცის და ბევრმა არ იცის, კითხვებიც არის ბევრი. ამიტომ ცოტა მეტად კომპეტენტურები რომ ვიქნებით, ჩვენ ამ კითხვებს არ შეგვეშინდება და ძალიან მარტივად შეგვიძლია ადამიანთან ურთიერთობის გაგრძელება. მოდით ახლა გადავიდეთ იმ ამოცანებზე, რომელიც ევალება უკვე პარტნიორს, კი არ ევალება, რომ იცოდეს პარტნიორმა, რომ არის აი ეს ნაბიჯები, რომლითაც ის წარმატებას ნამდვილად მიაღწევს. აი მაგალითად ახლა სპონსორი. სპონსორი არის ადამიანი, რომელსაც მოყავს ახალი პიროვნება, დაინტერესებული, ასე ვთქვათ, მოზიდული ინვესტიციის კუთხი, დაინტერესებული პიროვნება შემოდის კომპანიაში და როგორი ნაბიჯებით უნდა იმუშაოთ ადმინისტრაციაში. ჩვენ დასაწყისში აღვნიშნეთ,
რომ ადამიანი, რომელიც აკეთებს ინვესტირებას, ეს არ ნიშნავს, რომ მას განსაზღვრული აქვს თავის მიზნები ჩვენ კომპანიასთან თანამშრომლობასთან დაკავშირებით. მას აქვს განსაზღვრული ინვესტიცია გააკეთოს, რომელიმე პაკეტი შეარჩიოს. და ყველაფერი ერთად, თუ ის არ არის ორიენტირებული მუშაობაზე და თუ ის ზოგადად არ ერკვება აი ამ სარეკომენდაციო ინდუსტრიის სიტუაციებში, ხო? ასე უცებ ყველაფრის შეთავაზება საჭირო არ არის. მივიყვანოთ წმარად ბოლომდე, გააკეთოს რეგისტრაცია, გააკეთოს არჩევანი, რომელ პაკეტს აიღებს და ასე შემდეგ და მხოლოდ მერე პლატფორმასთან დაკავშირებული შეხვედრის პერიოდში შეგვიძლია ჩვენ მას აუხსნათ, რა შეთავაზებები შეიძლება გქონდეს კიდევ მას. გამიგეთ, ყველაფერს ერთად თავზე დაყრა არ არის საჭირო. ამიტომ პირველი შეხვედრა არის მიზნების დაგეგმა, მეორე არის სწორედ ეს ნაცნობთა სიათვია ამას, მაგრამ მე მაგალითად ამას შეიძლება ნაცნობთა სიასაც არ დავარქმევ. ეს არიან ადამიანები, ვისაც მას უნდა რომ გაუზიაროს თავის გადაწყვეტილების შესახებ. და ის არჩევს ხოლმე ხანდახან, ან პირიქით არის, კი არა, არჩევს ყველასთან მიდგის და ამბობს, ან კიდე ერთხელ განმეორდები, საერთოდ არ უნდა რომ ამის შესახებ ვინმე მიცოდეს. ახლა წარმოიდგინეთ, ის როგორ რეკომენდაციას გააკეთებს. გააკეთა რაღაც ინვესტიცია, თქვა 10000, 5000, ზოგი $25 რო გააკეთებს, იმასაც მალავს. გამიგეთ, გაჩნია ის რა მიზნები აქვს ცხოვრებაში და ახლა ასეთ ადამიანს რო ეთქვი, ნაცნობთა სია გააკეთე და ხალხი დაპატიჟე და მომეყვანე, რა თქმა უნდა იქნება ძალიან უადგილო. ძალიან უადგილო, ხო? ამიტომ აი ეს ყველაფერი არის დასასაზღვრი. Ну, პირველი მიზნების დროს, მიზნების განსაზღვრის დროს თქვენ ამას მიხვდებით საჭიროა თუ არა რომ ასე სია მოატანინოთ და გააკეთებინოთ. მეორე არის, ну, გასაგებია რომ ეს ადამიანებზე უნდა ვესაუბროთ თუ უნდა რომ ამ რეკომენდაცია გააკეთოს. შემდეგ დრო უნდა დავგეგმოთ ადამიანთან, ვისაც უნდა მუშაობდა რეფერალურ პროგრამის შემოსავლებით Skyward Community-ის კომპანიიდან. ა შემდეგ უნდა ვასწავლოთ როგორ უნდა მოვიყვანოთ და მოვიზიდოთ ადამიანები ჩვენ საპრეზენტაციოდ, ან მასალა როგორ უნდა მივცეთ, ან სპონსორთა როგორ მოიყვანოთ, ან ოფისში როგორ მოიყვანოთ და ასე შემდეგ, ან ორგანიზებაზე როგორ დაბადეთ, ან ვებინარზე როგორ შემოიყვანოთ. ხო, აი ამას ყველაფერს ეს არის მეოთხე, რომელსაც აუცილებლად ვასწავლით. შემდეგ ვასწავლით პრეზენტაციას, თუმცა პრეზენტაციის სწავლას მე მაგალითად ახლა ვიტყოდი, რომ პრეზენტაციები რომ ტარდება რუსულად, ქართულად, ინგლისურად, იტალიურად, პოლონურად, ნუ არ ვიცი, ყველანაირ ენაზე ტარდება პრეზენტაცია მეგობრებო და რომელ ქვეყანაშიც არ უნდა ყავდეთ ნაცნობი. სადაც არ უნდა იყოს და როგორც არ უნდა იყოს, ნებისმიერ ენაზე შეგიძლიათ დააკოპიროთ ბმული, ბმული პირდაპირ ეთერში და ნებისმიერ ქვეყანაში ნებისმიერ ადამიანს გადაუგზავნოთ და უთხრა. აი მოიხსენით ეს, თუნდაც ეს პასუხის უთხრათ, აიცით რა. აი მოისმინეთ პრეზენტაცია და მე და თქვენ მერე ვისაუბროთ. გნებავთ ონლაინში, გნებავთ ოფლაინში, სადაც გინდა ვისაუბროთ. წარმოგიდგენიათ, აი თქვენ შეგიძლიათ გააკეთოთ. თუ მაინც და მაინც არ გინდათ ჩანაწერები მოუსმინოთ, არ გინდათ ამ ვებინარების მიცემა, მაშინ უთანხმდებით სპონსორს და აგვარებთ აი ამ შეხვედრას, რომ თქვენ ასე ვთქვათ, სპონსორთან ერთად ჩაატაროთ პრეზენტაცია, რომ მოგისმინოთ თქვენმა ახლობელმა, თქვენმა სპონსორმა ჩაგიტაროთ, ხო? აი ამ ყველაფრის მერე მეგობრებო, ადამიანი თუ ამბობს რომ მე მინდა კომპანია, მე გავაკეთებ ხარდაჭერას, მე გავაკეთე ინვესტიცია და ასე შემდეგ, აი აქ უკვე უნდა ამას ვეძახით, უყურადღებოთ არ დავტოვოთ უკვე ეს პიროვნებები, ვისაც აქ დაინტერესება ჩვენ თემასთან დაკავშირებით. Ну, რუსულად საპრავაჟენია ქვია და ჩვენ ქართულად ნიშნავს რომ ხარდაჭერა გავუკეთოთ. თუ ხელი მივაყოლოთ ამ პიროვნებებს, არ დავტოვოთ უყურადღებოთ, ხო? აი ამასთან დაკავშირებით მე დრო რო გადის, თანდათან არის ხოლმე კითხვებზე პასუხის რეჟიმი, იმიტომ რომ ამ ადამიანებს ახლებს ყოველთვის აქვთ კითხვები, რაღაცა შეიძლება პრეტენზიაც ქონდეთ, კითხვათ ქონდეთ, რაღაც გადაწყვეტილებებისკენ უნდა წავიდნენ და ამიტომ არიანასე და აი ეს ასე ვთქვათ, შვიდი მუხლი ასეთი სახით უნდა გავიაროთ, მაგრამ ეს პროცესი ყველამ უნდა გაიაროს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? რა შეეხება მიზნების დაგეგმარებას, მეგობრებო, ჩვენს პროექტში საერთოდ ზოგადად ანატოლი ლუნიცკის უდიდესი მიზნები აქვს. თუ მაგალითად მე ხშირად ვიცი ხოლმე ადამიანთან ასეთი ტექსტების საუბარი, ასეთი ტექსტით ვესაუბრები ხოლმე, რომ თუ ჩვენი ინტერესები დაემთხვევა ერთმანეთს, ჩვენი თანამშრომლობა საინტერესო იქნება და ჩვენ გავაგრძელებთ ურთიერთობას. რას ნიშნავს? იმიტომ რომ ყველა ადამიანი რომ მოდის ჩვენთან ინვესტორად, ყველა თავის მიზნებით მოდის. აქვს რაღაცა თავის სხვა მიზნები. შეუძლებელია აქ მოვიდეს ინვესტორი და უკვე მიზნები ქონდეს ჩვენთან დაკავშირებით, მაგრამ არის ერთი უძლიერესი მიზანი, ერთი საერთო მიზანი. ეს არის ანატოლი ლუნიცკის მიზანი და მე ვთვლი, რომ ჩემი ინტერესები მაგალითად, ისე როგორც ანატოლი ლუნიცკი შეეძლო ეთქვა, რომ ჩვენი ინტერესები თუ დაემთხვევა ერთმანეთს, ჩვენ ვითანამშრომლებთ.
ამიტომაც ვარ მე თანამშრომელი ამ კომპანიის, იმიტომ რომ მე მათ ჩვენი ინტერესები ერთმანეთს ემთხვევა. რა არის ჩემი ინტერესი? ზუსტად ის არის ჩემი ინტერესი, რომ სწრაფად განვითარდეს პროექტი, სწრაფად აშენდეს ეს გზები ჩვენი შვილების მომავლისთვის და მეც მინდა რომ მოვესწრო აი ამ ახალ ტრანსპორტს, ნამდვილად ძალიან მინდა. არ აქვს მნიშვნელობა რომ ქვეყანაში იქნება, მაგრამ აგერ დუბაიში, ემირატებში რომ შენდება, ეს ნიშნავს რომ ჩვენ რეალურად ვართ მონაწილე ამ შენებლობის, იმიტომ რომ ჩვენ ამ საქმეზე დღეს ვმუშაობთ. რა მნიშვნელობა აქვს რომ დეპარტამენტში რა საქმეს აკეთებ? შენ ხარ პროექტში, რომელიც სწორედ აი ამ სტრატეგიაშია და ჩვენი ასე ვთქვათ, ინტერესები ემთხვევა, ჩვენი სტრატეგიები ემთხვევა. აი ასეთ ადამიანებს თუ კი ნახავთ, თუ კი იპოვეთ, თუ კი ექნებათ მათ ასე თქვენაირი მიზნები, ჩათვალეთ, რომ თქვენ ერთად ძალიან დიდ საქმეს და ბიზნესს გააკეთებთ ერთად. ისე როგორც მე ახლა შემთთვის არის მნიშვნელოვანი ანტონ ლევინსკის ყოველი ნაბიჯი, მისი ყოველი კვირეული მუშაობა, ყოველთვიური გეგმები, მიზნები და ასე შემდეგ. აი ეს წერია მაგალითად, რომ როგორი მიზნები უნდა დაგეგმო ახლა, მოკლევადიანი, გრძელვადიანი, რომ იზომებოდეს, რომ არ იყოს რაღაც შეუძლებელი, წარმოუდგენელი, ნუ ვიღაცის შეიძლება ახლა ანატოლ ლევინსკის მიზნები და თუნდაც ჩვენი საუბარი და მიზანი ფანტასტიკად მოეჩვენოს, მაგრამ ვიღაცისთვის ეს იყოს რეალური. ესე იგი, ვისთვისაც ეს არის რეალური, ის არის ჩვენი ასე ვთქვათ, კანდიდატი პარტნიორობისა და თანამშრომლობის. გამიგეთ? ამიტომ მიზნების დაგეგმარებაში თუ კი მოდის ახალი პარტნიორი და მასთან ერთად გეგმავთ მიზნებს, ეს მიზნები არ უნდა იყოს ვთქვათ მისი რაღაცა სხვა სისტემის და სხვა სფეროს მიზნები. აქ არის ლაპარაკი Skyway-ის მიზნებზე, აქ არის ლაპარაკი ჩვენი კომპანიის მიზნებზე. აი ამ მიზანთან დაკავშირებით უნდა იყოს ორიენტაცია აღებული თქვენ პარტნიორთან ერთად. და გაიგებთ ახლა ამ ადამიანს რა მიზანი აქვს ჩვენთან მოსვლის თანავე. შეიძლება არაფერი მიზანი არა გარდა საქციო პაკეტის ყიდვისა. Ну, გასაგებია, ხო? აი ამ მიზნების ასე ვთქვათ, დაგეგმარებაზეა ლაპარაკი, ხო? და რა თქმა უნდა, ეს მიზნები იგივე ჩვენ კომპანიასთან დაკავშირებით უნდა იყოს ყოველდღიური, უნდა იყოს ყოველკვირეული, ერთიანი, ექვსთვიანი და ხუთწლიანი, ერთწლიანი და ასე შემდეგ. იმიტომ რომ პროექტი არის ძალიან დიდი, გლობალური განვითარებადია, ძალიან დიდი პერსპექტივები აქვს და ფაქტია, რომ ეს აგერ 5 წელს განმავლობაში ძალიან ბევრ მიზანს აღწევს ეს პროექტი და თუ კი ჩვენი მიზნებიც ასე თქვა დაემთხვევა ამ ყველაფერს, ვიქნებით ძალიან კარგად და ბედნიერად. Ну, რა თქმა უნდა, ამას ყველაფერს ვაწერინებ ჩვენს პარტნიორს ARVEUS-ში, ჩვენც ვიწერთ მის მიზნებს, რომ ჩვენ ვიცოდეთ ამ ადამიანს რა მიზნები ექნება, რომ მას ხარდაჭერა სად გაუკეთოთ და არ დავტოვოთ უყურადღებოთ, ხო? და თუ მაგალითად მას უნდა რომ ჩვენ პროექტში განახორციელოს თავისი ოცნებები და მიზნები, რა თქმა უნდა, მასთან ერთად თქვენი დახმარებით, ჩვენი დახმარებით, ასე თქვა სპონსორებით, ვაკეთებთ ასეთ დაგეგმარებას, როგორ უნდა წავიდეთ თქვათ რაღაცა კვალიფიკაციისთვის, როგორ უნდა წავიდეთ ინვესტირებისაკენ, როგორ უნდა წავიდეთ დაპატიჟებისაკენ. აი ამას ყველაფერ ჩვენთან ერთად გეგმოს და შემდეგ ვიწყებთ ქმედებებს. ხო, მასია? ხო? აი ხო, მაგალითად კომპანია გვეუბნება, რომ თუ გვინდა და კომპანიამ როცა გვიცხა, ჩვენს კარგად ვიცით, რომ არც ერთი ბიზნესი, არც ერთი უმეტესი დიდი პროექტები და ასე შემდეგ არ ხორციელდება მეგობრებო გუნდის დახმარების გარეშე. ადამიანი გამარჯვებული რომ ბიზნესი ამ ყიდვა გაყიდვა აწარმოო პროდუქტის, მაგრამ არა ასეთი გლობალური პროექტები, როგორზედაც ახლა ჩვენ საუბრობ. ამიტომ პირველ რიგში უნდა ვიგულისხმოთ, რომ ჩვენ უნდა შევქმნათ გუნდი, რომელთან ერთადაც ჩვენ ამ ნაბიჯებს გადავადგავთ. ხო? Ну, აი პერსონალური ქსელი, აქ ესენი სახელწოდებით წერია, მაგრამ ну, ეს არის გუნდი, მეგობრებო. ეს პერსონალური ქსელი არ არის. რატომ გეტყვით? ნახეთ, პერსონალური ქსელი შრალოთ ნათქვამია, ესე გამოდის, რომ ეს ადამიანები მხოლოდ შეიძლება სინამდვილეში, ეს ჩემგან მოგცემთ ამ რეკომენდაციას, სინამდვილეში თუ ჩვენ შევქმნით ძალიან გაერთიანებულ და მჭიდრო მეგობრულ, ასე ვთქვათ, ბიზნეს საქმიანობიდან გამომდინარე მეგობრულ გუნდს, აი ეს გუნდი გააკეთებს ბევრად მეტს ვიდრე უბრალოდ ქსელი, რომელსაც ერთმება პირველი ხაზი, მეორე თუ მეხუთე თუ ასე შემდეგ. ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ აი ესეთი მეგობრული ატმოსფერო, საქმიანი ატმოსფერო, ერთმანეთის გატანისა და მხარდაჭერის პრინციპით, ხო, შევქმნათ ისეთი გუნდი, რომ მათთან ერთად გავაკეთოთ ეს საქმე. იმიტომ რომ ეს საქმე ისეთი საქმეა და ისეთი პერსპექტივა აქვს და ისეთი მომავალი აქვს და იმდენად გრძელვადიანი და გლობალურია, რომ
ამას სჭირდება ხანგრძლივი ურთიერთობისთვის ხალხი, ხანგრძლივი განვითარებისთვის. ერთი დღისთვის მოხვიდე, გააკეთო ბიზნესი, ფული ვიშოვე, თქვა და წავედი, მასეთი ბიზნესი ეს არ არის. ეს არის გათვლილი გრძელვადიან საქმიანობაზე და გრძელვადიან საქმიანობისთვის სერიოზულად ჭირდება გუნდ შექმნა. ამიტომაც მეგობრებო, არ იჩქაროთ, აუცილებლად მოვა თქვენს გარემოცვაში ან სამეგობროში ან ურთიერთობაში ან საქმიან შეხვედრებზე გამოჩნდებიან ადამიანები, რომლებიც ძალიან სერიოზულად დაგიჭერენ მხარს თქვენ და ამ პროექტს. და მე მინდა ჩვენი პარტნიორების გასაგონათად თქვა, ვისაც ყავთ ჯგუფი, ყავთ კოლეგები და გაფორმებული პარტნიორები და ინვესტორები, რომ თითოეულ ადამიანთან შეგიძლიათ მოლაპარაკება აწარმოოთ. კითხოთ, ძალიან ბევრი რაღაც იცვლება ყოველდღე ქვეყანაში, ხო? კითხოთ ამ ადამიანებს. იქნებ მათ ცხოვრებაში გეგმები ნამდვილად შეიცვალა. კითხეთ. კითხეთ და მიხვდებით, თუ ამ ინვესტორთა შორის თქვენი თანამოაზრე არავინ არ იქნება და მიხვდებით, რომ ესენი თქვენთანაც არ იმუშავებენ, ესე იგი აუცილებლად უნდა მოძებნოთ ახალი ხალხი, ახალი ადამიანები, ვისთანაც და ჩვენ აი ამ გრძელვადიან მიზნებზე ვისაუბრებთ. ეხლა არის აგვისტოს, თქვენ მეგობრებო და რა თქმა უნდა, ყველა დასასვენებლად არის, ყველა სადღაცას არის და მე მინდა გითხრათ, რომ აი ცოტა რომ გადაივლის ეს ზაფხულის ცხელი დღეები, ჩვენ აუცილებლად შევხვდებით, სწორედ ამასთან დაკავშირებით. რამდენი ადამიანი ვიქნებით, ვის უნდა ჩვენთან ერთად აი ამ გრძელვადიან მიზნებზე იმუშაოს. იმუშაოს შემოსავლებით და არა უხელფასოდ. იმუშაოს იმიტომ, რომ გავაკეთოთ საქმე, მივიდეთ ჩვენს მიზნამდე და გავაკეთოთ ის, რაც სწრაფად უნდა მოხდეს, რასაც გეგმავს იუნიცკი, იქიდან გამომდინარე იქნება ჩვენი გეგმები. ჩვენ სისტემატურად გვაწვდის ჩვენი კომპანიის მმართველობითი საბჭო თავის გეგმებს და ის სწორედ ამ სტრატეგიაში, ვინც იმუშაობს ჩვენთან ერთად და მათაც შემოსავალი იქნებათ, აი ამ სიტუაციაში ვინც იმუშაობს, ასეთი გუნდი უნდა შევქმნათ. ამისათვის ჩვენ აუცილებლად შევიკრიბებით, აუცილებლად ვისაუბრებთ ამ თემაზე და მე ვფიქრობ, რომ ჩამოვყალიბდებით ამ გუნდში, ვისთან ერთად ჩვენ გვინდა, რომ ჩვენ ვიმუშაოთ აუცილებლად. და იქნება ძალიან, ასე ვთქვათ, ნაყოფიერი ჩვენი შეხვედრა, იმიტომ რომ უნდა დავგეგმოთ სერიოზული ქმედებები და სერიოზული ნაბიჯები. ვისაც უნდა, რომ ჩვენთან ერთად ითანამშრომლოს, უკვე მოიფიქრეთ, უკვე დაფიქრდით ამ თემაზე და ჩვენ აუცილებლად შევუნდა. და ასე ვთქვათ, მუშაობა, ხო? Ну, აქ არის ლაპარაკი კიდევ იმში. ერთება ყველაფერია მოკეთ აი ამ რეკომენდაციებში, რომ მაგალითად როგორ უნდა შევქმნათ ჩვენი სია, როგორ უნდა შევქმნათ ორგანიზაცია, რა უნდა ვაკეთოთ, რა ნაბიჯები უნდა გადავდგათ, ხო? იქ ვიზიტკები გჭირდება, თუ ჩაცმა გჭირდება, თუ რა გჭირდება, მოკეთ ყველაფერი არის გასათვალისწინებელი. არა იმიტომ რომ კომპანია ითხოს ამას, არამედ ჩვენ ეს აუცილებლად გჭირდება, ამაზე დას ვისაუბრებთ. სად და როგორ უნდა ჩავატაროთ შეხვედრები? ეს შეხვედრები აღმერთმა არ ქნას, რომ დაიკეტოს კიდევ რაიონები და ქალაქი და ასე შემდეგ, მაგრამ ჯერჯერობით არის თავისუფალი. ეს სივრცე ჩვენ შეგვიძლია გარეთ ჩავატაროთ ეს შეხვედრები, მაგრამ ეს შეხვედრები უნდა აბსოლუტურად აკმაყოფილებდეს ყველა ნორმას, ყველა წესს, ყველა დაწყებული იმიჯიდან, ყველა ფერს, და დავიწყოთ ინტენსიური შეხვედრები ადამიანებთან. ვისაც დავპატეჟებთ, თქვენ დაინახავთ, აი თქვენ უბრალოდ დაინახავთ რა შედეგს მოიტანს ჩვენი ინტენსიური და სისტემატიური მუშაობა. ამას აუცილებლად დაინახავთ, მეგობრებო. Ну, რა თქმა უნდა, ჩვენ დრო უნდა დავგეგმოთ, ეხაც უნდა დავგეგმოთ და ყოველთვის უნდა ვიცოდეთ დროის ფასი. აქ არის რეკომენდაცია, მე ადრეც ვისაუბრე ამაზე, აი ამ ცხრილზე, რომელზედაც არის აღნიშნული თითოეული წუთი, საათი, დღე, კვირა, რომელ დღეს რა გვაქვს დაგეგმილი და ჩვენ ამით უნდა განსაზღვროთ რამდენად გვაქვს თავისუფალი დრო და რამდენად არ გვაქვს. ეს, მეგობრებო, აუცილებელია თქვენთვის, აი ეს ცხრილი რომ გააკეთოთ, იმიტომ რომ თქვენ დაინახავთ რამდენად ბევრი გაქვს თავისუფალი დრო, რომელიც შეიძლება გამოიყენოთ მიუხედავად იმისა, რომ დაკავებული ხართ. მაინც ბევრი გაქვს თავისუფალი დრო და თქვენ შეგიძლიათ თუნდაც აი ამ საქმისთვის გამოიყენოთ. სულ რომ არაპირებდეს ადამიანი ჩვენ სისტემაში მუშაობას და გამომუშავებაზე არ ფიქრობს, ხო? იმიტომ რომ რაღაცა სხვა საქმით არის დაკავებული. სულ რომ არაპირებდეს, აი თქვენ წარმოიდგინეთ, მხოლოდ ის რომ ეს არის ეკოლოგიასთან დაკავშირებული, ეს ყველაფერი არის ეკოლოგიასთან დაკავშირებული, მარტო ამ ადგილს, რომ ჩვენ ამ თემას დრო დაუთმოთ და ადამიანებს შევხვდეთ და ამ თემაზე ვისაუბროთ, მეგობრებო. იმიტომ რომ ნამდვილად ჭირდება ჩვენ ქვეყანას, ჩვენ შვილებს, ჩვენს ოჯახს და საერთოდ ჩვენს ცხოვრებას დღევანდელ პირობებს კიდევ ეს თემები და ძალიან საინტერესო იქნება ჩვენი ჩატარებული შეხვედრები. არა მარტო ინდივიდუალური, ალბათ
7 ათიკაცის ოდენობით, შეიძლება 15 ადამიანის ოდენობითაც ჩვენ ჩავატაროთ ესეთი პატარა ესეთი პატარა კონფერენციები, თუნდაც ღია სივრცეში, ყოველ შემთხვევაში მე გეგმავ უკვე ამას და როდესაც შევიკრებებით ამის შესახებ ყველაფერს გაგაცნობ და ერთ გადავწყვეტ online ასევე რეალურად, ხო? Ну, ეს არის მთავარი კიდევ რომ ჩვენ თუ კი ამას სისტემატურად გავაკეთებთ. აი, მე მოდით ავიღოთ ყველაზე დაკავებული ვინც არის ჩვენ შორის, ხო? ყველაზე დაკავებული რაღაცა სხვა საქმით. ანუ ოჯახით, ან ბიზნესით, ან რაღაცა სხვა საქმით. აი, წარმოიდგინეთ რომ გადახედეთ აი თქვენ ცხრილს და ნახავთ რომ კვირაში 2-3 დღე აუცილებლად გექნებათ თავისუფალი 2 საათი. აუცილებლად გექნებათ, მეგობრებო. თავისუფალი 2 საათი კი არა, მეტიც გექნებათ, მაგრამ კვირაში 2-ჯერ, 3-ჯერ თავისუფალი 2 საათი რომ გამოვიყნოთ, ჩავატაროთ შეხვედრა, თუნდაც შეიძლება სტუმარი არ ყავდეს, მაგრამ პარტნიორთან და სპონსორთან შეხვედრაზე, იფიქროთ, აი თუ კი თქვენ ამას სისტემატურად გააკეთებთ, თქვენ უნდა წარმოიდგინეთ, როგორი ენთუზიაზმი გექნებათ შემდგომ მუშაობა გააგრძელოთ. ეს მოდის თავისთავად. თუ თქვენ ამ ქმედებებში არ ახართ, ეს სიყვარული არ მოდის უბრალოდ, გამიგეთ? ამ მოდით აი ასე გადავწყვეტოთ და ასე გავაკეთოთ, ხო? არის რეკომენდაციები, როგორი ურთიერთობები უნდა გქონდეთ. აქ ახლა მე რაზედაც ვლაპარაკობ, ეს ყველაფერი აქ არის ჩადებული. უბრალოდ მე იმას ვსაუბრობ, რომ ჩვენ ეს ისედაც ვიცით, რომ უნდა გავაკეთოთ, მაგრამ არ ვაკეთებთ. ახლა აი გაივლეს აგვისტო, ცოტა დავისვენებთ, ცოტა გამოვალთ აი ამ სტრესული მდგომარეობიდან, ამ ეკონომიური რაღაცა სიტუაციებიდან და თქვენ მიხვდებით, რომ ჩვენი კომპანიას გაიგოთ community, რასაც დღეს გთავაზობთ საქართველოს ბაზარზე. დღეს საქართველოში რასაც ეს კომპანია გთავაზობთ, რომელიც იხდის რეალურად დღეს დოლარში ძალიან კარგ პროცენტებს. დოლარში იხდის 15% თქვენი მოზიდული ინვესტიციიდან. მეგობრებო, დამიჯერეთ და მერწმუნეთ, რომ ასეთი პროცენტი დღეს არცერთ სამსახურში არ არის. არცერთ სამსახურში. და იმდენი თუ გავაკეთეთ ჩვენ შემოსავლი კონდეს 100 დოლარი მინიმუმ, ეს არის 300 ლარი, რომლისთვისაც სამსახური რომ დაიწყოთ დღეს, არანაირად სტაბილური არ იქნება ის 300 ლარიანი სამსახური და ისიც არ იქნება და ან არა. გამიგეთ? აი ნამდვილად, იმიტომ რომ მე რომ უყურებ დღეს საქართველოში საბანკო სისტემას კი, რომელიც მეფობდა საქართველოში როგორც ბიზნესი, საბანკო სისტემა, ყველა ნაბიჯი ფილიალები მუშაობდა და ასე შემდეგ, ის ფილიალებიც კი დაიხურა. უამრავი ახალგაზრდა, უბრალოდ ოპერატორი, რომელსაც მინიმალური ხელფასი სადაც იწყებოდა 300 ლარიდან და ზევით, იმათი სამსახურებიც გახდები. ადრე შემოგთავაზეთ, რომ რეგიონებში შევხვდეთ, ბათუმშიც მინდოდა წასვლა და სხვადასხვა რეგიონებში. თუ რეგიონებში არ გნებავთ, არ არის პრობლემა, ვილაპარაკოთ ონლაინით, მაგრამ მოიყვანეთ თქვენი პარტნიორები, რომ მე კარგად აუხსნა რა გექნებათ აქედან, თუ კი თქვენ აი ამ ელემენტარული ნაბიჯებით დაიწყებთ, სისტემატიურად გააგრძელებთ და თქვენ დაინახავთ რეალურად რა მოხდება მერე. იმიტომ რომ მე არ ჩერდები, მე ვაკეთებ და აი რომ ვაკეთებდი სისტემატურად, მიუხედავად ჩაკეტილი სივრცეებისა და მიუხედავად ონლაინისა და პანდემიებისა, ხო? მიუხედავად ამისა, მე სერიოზულ შედეგებს ვხედავ. და უკვე მივდივარ იმისკენ, რომ განვითარება ახალ პარტნიორებთან ერთად განვითარება დაიწყო და მატულობს და მატულობს ადამიანების რიცხვი, რომლებიც შემოდიან ინვესტიციებით ჩვენს პროექტში და ჩვენს სისტემაში. მე მინდა რომ რასაც მე ვაკეთებ, ის გაგამეორებინოთ. აი ამდენი ხანი ამ ტრენინგებს ვატარებ, ხო? Ну თუ არ შეიძლება რომ ამის გამეორება დაიწყოთ. დაიწყეთ. დაიწყეთ და დაინახავთ რომ თქვენთანაც იგივე გამეორდება. უბრალოდ უნდა იმოქმედოთ. თუ არ იმოქმედებთ, არაფერი არ გამეორდება. გამიგეთ? მოკლედ, აქ არის ისეთ ელემენტარულ რაღაცებზე საუბარი, როგორ კულტურულად უნდა დარეგო, ლამაზად უპასუხო, ლამაზად დაემშვიდობო, ლამაზად დაელაპარაკო და ასე შემდეგ. და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ საზოგადოებაში არ არიან ისეთი ადამიანები, რომ შეშლებოდეთ, თუმცა შეიძლება ამის ერთადაც გაკეთება იცით, აი ადამიანის დაპატიჟებას კი შეიძლება ერთად გავაკეთოთ, მოგეხმარებით, ხო? ვისაც მოკეთ მუშაობა უნდა, მეგობრება, მეგობრებო, აუცილებლად დამიკავშირდით, ან როდესაც ჩვენ შევხვდებით ჩატში, ახლა ისე გამოვიდა რომ ოთხშაბათი და პარასკევი გამოდის ასეთი ოფიციალური შეხვედრები გვაქვს და Zoom-ში ერთმანეთს არ ხვდებით. თუმცა მე მაქვს მაგალითად, ეხლა ვერაფერს შეძლებ, იმიტომ რომ მე თვითონაც არა ვარ სახლში და აუცილებლად დავგეგმოთ ერთი შეხვედრა და ამ შეხვედრაზე ჩვენ ბევრ საკითხს გადავწყვეტავთ. ცოტა ხან მინდა რომ დაისვენოთ რა ხან აგვისტოა და რაღაცა პერიოდის მერე მოგწერთ და აუცილებლად შევხვდეთ ამ თემებზე ვილაპარაკოთ. იმიტომ რომ ფაქტი არის, ფაქტი რომ ის რაზედაც ჩვენ ვლაპარაკობთ, სისტემატიურობა,
სურვილი რო ადამიანებს ეს გავაგებინოთ, ეს ინფორმაცია უხსნათ, მით უმეტეს დღეს ძალიან ბევრი რამე გვაქვს მოსაყოლი და სათქმელი, ხო? ეხლა იგეგმება მაგალითად სექტემბერში ეკოფესტის მაგიერ ანატოლი იუნესკის ალბათ ჯერ არ არის გამოცხადებული, მაგრამ ეხლა მიდის გადაწყვეტილებისკენ, რომ ჩაერთოს საერთაშორისო ჩართვა გაკეთდება ანატოლი იუნესკის მიერ მიმართვა ხალხისადმი. როგორც აკეთებდა ხოლმე ეკოფესტზე და აი ეს მიმართვა ალბათ საერთაშორისო ჩართვა იქნება და შეგვიძლია რომ არა მარტო პარტნიორები, არამედ ძალიან ბევრი ადამიანი ჩავთოთ. ჩანწერის დარჩება ალბათ და ესეც კარგი იქნება რომ პირდაპირ ეთერში გადმოიცემა ხო უკაცრავად. ამიტომ წინ ბევრი გეგმები გვაქვს. მოვემზადოთ რომ მე რეგულია დაწყეთო თქვენგან, თქვენი დაპატიჟებული თუნდაც 1-2 ადამიანი ამ შეხვედრაზე არ გყავდეთ, მე რეგული დაგწყდებათ, ხო? მოკლედ, მეგობრებო, ძირითადი მასალა, რასაც მითხოთ მე ლაპარაკავ თქვენთან ეს ვისაუბრე უკვე, დანარჩენი კონკრეტული თემები, რასაც ჩვენ გავდივით კოუჩინგიდან და პროფესიონალური ტრენინგები, რასაც მე ვატარებდი, ამას მე ისევ ჩავატარებ, ოღონდ არა ესეთი მეთოდით. აქ უკვე იქნებიან ადამიანები, ვისაც გადაწყვეტილება აქვს მიღებული, რომ იმუშაონ და ქმედებებსაც აკეთებენ, იმიტომ რომ რეალური შედეგი დავინახოთ იმისი, რასაც ჩვენ ვაკეთებთ და რაზედა ჩვენ ვმუშაობთ. შედეგი გამომდინარეობს, მეგობრო, რომ კომპანია ამას უყურებს ამ შედეგებს ბრუნებიდან გამომდინარე. შეიძლება ჩვენ გამითავდით, შეიძლება ბევრი რაღაც ვისწავლეთ, მაგრამ შედეგი არ ნიშნავს, თუ ქმედებები არ არის, არანაირი შედეგი. შედეგი თავისთავად არ მოვა. ამიტომ ესეც უნდა გავაკეთოთ. ეხლა მე თქვენ დაგემშვიდობებით დღეს ასე ერთსათიანი ტრენინგით შემოვიფარგლებით და შემდეგ გადავალთ ეტაპობრივად ახლებთან ცალკე ვიმუშავებთ, პროფესიონალურ ტრენინგებით ცალკე ვიმუშავებთ და ამას ყოველთვის დავგეგმავთ, ამას გავაკეთებთ სექტემბრიდან. ამ თვეში კიდევ იქნება ორი ტრენინგი, აი ასეთივე ტრენინგი, რომელიც ეხება გაფორმებებს, რეგისტრაციებს და ასე შემდეგ ახალი ადამიანების და კიდევ იქნება ჩემი თხოვნა, რომ თქვენი ახალი პარტნიორები გნებო, ძველი პარტნიორები, რომლებიც არ ესწრებიან ასეთ ტრენინგებს, აუცილებლად შეხვდეთ. და აი ამ ტრენინგის შემდეგ ეცადეთ, რომ იყოთ ხოლმე პარასკევობით ამ შეხვედრებზე. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. მადლობა, რომ ჩვენთან ერთად იყავით. მომავალ შეხვედრამდე.